პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი გაპრეზიდენტების მერე სულ რამდენიმე ლიდერ შეხვდა სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლებს და მათ შორის არის ჩვენი ქვეყანაც და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი ამერიკის მხარდაჭერისა საქართველოს მიმართ და მეორე გარდა იმისა, რომ ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა სრული მხარდაჭერა, პოლიტიკური მხარდაჭერა შეერთებული შტატების მხრიდან და ეს ძალიან ნაცვლად გამოითქვა შეხვედრებზე, ასევე ჩვენ გავააქტიურებთ ეკონომიკურ თანამშრომლობას ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ჩვენ ქვეყანაში ეკონომიკური მდგომარეობა გაუმჯობესდეს, ზოგადად ცხოვრების დონე გაუმჯობესდეს მოქალაქეების და ასე შემდეგ და ჩვენ შევძლოთ შენარჩუნება მათ შორის იმ პროგრესის, რაც გვაქვს და კიდევ უფრო წინ წავწიოთ. ამიტომ ამერიკის მხარდაჭერა როგორც სოფლიო ლიდერის არის უმნიშვნელოვანესი.